საჩემპიონო ბრძოლაში გამარჯვებულმა იანმა დვალიშვილზე თითქმის ორჯერ ნაკლები გამოიმუშავა. თუმცა ეს მის კარიერაში ყველაზე დიდი ანაზღაურებაა. სპორტუმის სააგენტო Sportis Selleris-ის მონაცემებით, იანმა ბრძოლაში მონაწილეობისთვის $500,000 გამოიმუშავა, სპონსორებისგან $52,000. საღამოს საუკეთესო ბრძოლისთვის $50,000 და ნახვების გაყიდვიდან $850,000. საერთო ჯამში იანის შემოსავალმა თითქმის $1,500,000 შეადგინა. ორთაბრძოლაში დამარცხებული დვალიშვილის შემოსავალი $2,300,000 იყო. მონაწილეობისთვის $750,000, სპონსორებისგან $52,000. საღამოს საუკეთესო ბრძოლისთვის $50,000 და ნახვების გაყიდვიდან $1,500,000. სამწუხაროდ მერაბ დვალიშვილმა UFC-ს რეკორდის დამყარება ვერ შეძლო. მან ერთ წელში ქამარი 3-ჯერ დაიცვა, ხოლო 4-ჯერ ამის გაკეთება აქამდე ვერავინ შეძლო. სანამ გავაგრძელებთ, გთხოვთ დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რათა არხს დაეხმაროთ განვითარებაში, ავიდეთ 1000 ლაიქზე. მადლობა. კიდევ უფრო ძლიერი დაბრუნდები. ილია თოფურიას მხარდაჭერა მერაბ დვალიშვილს. ბრძოლის დასრულების შემდეგ ილია თოფურიამ სოციალურ ქსელში მერაბ დვალიშვილს დიდი მხარდაჭერა გამოუცხადა. ძმაო, ცხოვრება სავსეა მოულოდნელი ცვლილებებით, მაგრამ ჩვენთვის ყოველთვის საუკეთესო იქნები. კიდევ უფრო ძლიერი დაბრუნდები. მერაბ დვალიშვილმა თავის სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. მისი თქმით, UFC ქართელ მებრძოლს შეპირდა პიოტრი ანთან მესამე ჩხუბს, მაგრამ იქამდე მას დასვენება შესთავაზა, თუმცა თავად მებრძოლი დიდხანს დასვენებას არ აპირებს. UFC-მ დამირეკა და მითხრა, რომ დამესვენა. შემდეგ შემპირდნენ ქამარზე ბრძოლას იანთან, მაგრამ იქამდე აუცილებლად დაისვენეო და როცა იქნები მზად დაგვირეკეო. სავარაუდოდ მათ უნდათ ბრძოლა გამართონ ზაფხულში, მაგრამ მე არ მინდა ზაფხულამდე ლოდინი, ახლაც მზად ვარ. გარდა ნაკაწრებისა მნიშვნელოვანი ტრავმა არ მიმიღია, ბრძოლა მინდა გაზაფხულზე, თუნდაც აპრილში. კარგი იქნებოდა ბრძოლის ჩანიშვნა გაზაფხულზე, მაგრამ თუ ასე არ იყო, ზაფხულში იქნება. განაცხადა მერაბ დვალიშვილმა. მერაბ დვალიშვილის მარცხს სოციალურ ქსელში ხვიჩა კვარაცხელიაც გამოეხმაურა. წარწერით. მერაბ დვალიშვილი ყოველთვის. ძალიან მძიმე ბრძოლა და მარცხი. მერაბ დვალიშვილმა პიოტრიანთან დამარცხდა და ჩემპიონობა დათმო. უნიკალური რეკორდი ვერ დამყარდა. მერაბ დვალიშვილი ვერ გახდა UFC-ს 32 წლიან ისტორიაში პირველი მებრძოლი, რომელიც კალენდარულ წელიწადში ტიტულს 4-ჯერ დაიცავდა. მაგრამ ჩვენ ყველას ეს მარცხი ამ რეკორდის დაკარგვის გამო კი არ გვტყივა ასე ძალიან. არამედ იმის გამო, რომ ჩვენი ჩემპიონი მაინც და მაინც პიოტრიანთან დამარცხდა. სწორედ რუსის რევანშია ძალიან დასანანი. მოკლედ სუპერმსუბუგი წონის მოქმედი ჩემპიონი ახლა პიოტრიანია. დარწმუნებულები ვართ, მერაბს ამ მარცხის გამოსწორების შანსი აუცილებლად მიეცემა და გამოასწორებს კიდეც. რუსმა მებრძოლმა პირველი რაუნდი აქტიურად დაიწყო და ოქტაგონის ცენტრის დაკავებას სცადა. თუმცა მერაბმა უპირატესობა მალევე მოიპოვა და მეტოქეს რამდენიმე დარტყმა გაუტარა. იანმა ერთ მომენტში საკმაოდ ძლიერი დარტყმა განახორციელა, თუმცა დვალიშვილმა მეტოქის პარტერში გადაყვანა სცადა და ორივე შემთხვევაში გააკონტროლა. ფეხით კარგი დარტყმები შეასრულა და პირველი რაუნდი ასე დასრულდა. მეორე რაუნდში უპირატესობები გარდამავალი იყო. დვალიშვილს იანმა კარგი დარტყმებიც გაუტარა და მერაბმა ცხვირზე დაზიანებაც მიიღო. რუსმა მერაბთან თეიქდაუნით შეასრულა, თუმცა ქართველმა მებრძოლმა სიტუაცია მალევე გამოასწორა, მარტივად დაუძვრა და დარჩენილ დროში მაქსიმალურად ცდილობდა, რომ მეტოქეზე კონტროლი არ დაეკარგა. მესამე რაუნდი იანის დარტყმებით დაიწყო. რუსმა დვალიშვილის გადაყვანა კიდევ ერთხელ სცადა, რაც არ გამოუვიდა. შემდეგ კი შოუს დროს დადგა. მერაბმა იანი მხარზე გადაიკიდა და 20 წამიან მონაკვეთში მეტოქეს 2 თეიქდაუნი შეუსრულა. მეტოქეებმა დარჩენილ დროში დარტყმები გაცვალეს. რაუნდის ბოლოს იანმა მერაბს ტანში კარგად მოარტყა და დვალიშვილმა ეს იგრძნო და მესამე რაუნდიც დასრულდა. რუსმა მეოთხე რაუნდი ფეხში დარტყმით დაიწყო, რის შემდეგაც მერაბმა მეტოქის პარტერში გადაყვანა სცადა და მეტოქის თავი კარგად ეჭირა, თუმცა იანმა ამ სიტუაციიდან გამოძრომა მოახერხა. ბრძოლა დგომში გაგრძელდა და საკმაოდ ბევრი დარტყმა გაიცვალა. ერთ მომენტში იანმა მერაბს ტანში საკმაოდ ძლიერი დარტყმა გაუტარა და რაუნდის ბოლოს რუსმა კიდევ რამდენიმე ძლიერი დარტყმა განახორციელა და რაუნდიც დასრულდა. მეხუთე რაუნდში მეტოქეებმა დარტყმები გაიცვალეს, მერაბს მეტოქის პარტერში გადაყვანის მცდელობაც ჰქონდა. რაუნდის ბოლოს დვალიშვილმა კიდევ ერთხელ სცადა იანის პარტერში გადაყვანა და მან თავი ისევ დაიცვა. რუსმა მებრძოლმა რაუნდის ბოლოს თეიქდაუნი შეასრულა და 5 რაუნდიანი ბრძოლაც ასე დასრულდა. მსაჯების გადაწყვეტილებით პიოტრიანი UFC-ს ჩემპიონი გახდა. მან ქამარი დაიბრუნა და მერაბ დვალიშვილთან რევანში აიღო. დიდი ალბათობით ამ ბრძოლას კიდევ ერთხელ ვიხილავთ. ეს დაპირისპირება ამ მებრძოლების შორის აუცილებლად უნდა შედგეს. იანს ქართველი მანქანა იდეალურად შესწავლილი ხავდა. მის ერთ-ერთ საყვარელ და ეფექტურ ილეთს, თეიქდაუნებს, კარგად გაუმკლავდა და მსაჯების ერთსულოვანი გადაწყვეტილებით გაიმარჯვა. დარწმუნებულები ვართ იმაში, რომ დვალიშვილი დაბრუნდება. მას ახლა დასვენება
და ძალების აღდგენა ყველაზე მეტად ჭირდება. ბრძოლის შემდეგ ქართველმა რემატჩი სურვილი გამოთქვა და მეტოქეს გამარჯვება მიულოცა. მერაბ დვალიშვილი დღეს დავმარცხდი, მაგრამ ვცდილობ ყველასთვის გასართობი ბრძოლა ჩავატარო. ის უკეთესი იყო და გამარჯვებას ულოცა, მაგრამ მე რემატჩი მინდა, დაბრუნების სურვილი მაქვს. რა თქმა უნდა, წონის ჩაბარება ყოველთვის რთულია, მაგრამ არ მინდა ახლა წაგების მიზეზებზე ვისაუბრო. მინდოდა ბრძოლაში ბოლომდე დარჩენილიყავი. UFC-მ შანსი მომცა. ეს გასართობი სპორტია. არ მინდოდა ჭიდაობა და მოსაწყენი ბრძოლა. ფეხზე დგომა და მასთან დარტყმების გაცვლა ვამჯობინე. თავის მხრივ ბრძოლის შედეგით და ქამრის დაბრუნებით პიოტრიანი ძალიან გახარებული იყო. მან ჯო როგანთან გამარჯვების შემდეგ ისაუბრა. პიოტრიანი, მადლობა ლას-ვეგასს. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აქ ჩემპიონის ქამრით ვდგავარ. მადლობა ყველა კომაკს. ძალიან ბევრს მუშაობდი და ვშრომობდი, რომ ეს მომენტი დამდგარიყო. ორჯერ ალჯოსთან და ორჯერ მერაბთან ვიჩხუბე. ეს ძალიან ძლიერი კლუბია. მადლობა ჩემს გუნდს, რომელიც ურთულეს მომენტებში ჩემ გვერდით იყო. ტანა უაიტი. მერაბი ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მებრძოლია, ვინც ოდესმე შემხვედრია. დვალიშვილმა 1 წლის განმავლობაში ქამრის მეოთხედ დაწვა ვერ შეძლო. თავის მხრივ იანი ტიტულის დაბრუნების შანსს იდეალურად შეხვდა და 5 რაუნდიანი ბრძოლა მსაჯების გადაწყვეტილებით მოიგო. UFC 322-ს ძალიან ბევრი ადამიანი გამოეხმაურა. უმეტესობა თვალიშვილის მიმართ დიდ პატივსცემას გამოხატავს. მათ შორისაა ორგანიზაციის პრეზიდენტი დანა უაიტი, რომელმაც პრეს-კონფერენციაზე მერაბის პირველი ნაბიჯები გაიხსენა. დანა უაიტი: როდესაც ჩვენ ნიუ-ჯერსიში ვიყავით და მებრძოლს ვეძებდით, მაშინ მერაბი იმ საღამოს მთავარი მოვლენა იყო. მეც სერა მაშინ მითხრა, ეს ბიჭი განსაკუთრებული მოვლენაა და შენი მსოფლიოს ჩემპიონი გახდება. საბოლოოდ ჩვენ მასთან კონტრაქტი გავაფორმეთ და სერა აბსოლუტურად მართალი იყო. მერაბი ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მებრძოლია, ვინც ოდესმე შემხვედრია. უნდა ითქვას, რომ მასთან თავიდან კარგად ვერ დავიწყეთ, მაგრამ ახლა დიდი პატივისცემით ვარ განწყობილი ყველაფრის გამო, რაც გააკეთა. იანთან დაპირისპირება იყო წარმოუდგენლად მაღალი დონის ბრძოლა. ახლა, რაც ნამდვილად ვიცი, ის არის, რომ მერაბს დასვენება სჭირდება. შეიძლება შეცდომა დაუშვი. მერაბის მწვრთნელის პირველი კომენტარი. გთავაზობთ Syndicate MMA-ის დამაარსებლის ყველაზე მნიშვნელოვანი კომენტარების თარგმნას. იმაზე თუ რა წავიდა არასწორად. ბრძოლის მეორედ ყურების შესაძლებლობა ჯერ არ მქონდა. მომდევნო დღეებში ამას გავაკეთებ. ვიცი რომ იყო რამდენიმე რამ, რისი გაკეთება და რისთვისაც ადაპტირება უკეთ შეგვეძლო. მაგრამ სანამ მერაბს არ დაველაპარაკები, ოფიციალური განცხადებების გაკეთება არ მინდა. ახლა ყველა ემოციურია. რთულია ამასთან გამკლავება. სამწუხაროდ, ეს ჩვენი საქმის ნაწილია. პიოტრი ამ ბრძოლაში ძალიან კარგად მივიდა. კარგი გეგმით, ბევრი რამ გააუმჯობესა. კრიტიკაზე და მერაბისთვის ნათქვამ ფრაზაზე, რომ 3 რაუნდი მოგებული ჰქონდათ. ის მომენტი თავიდან უნდა ვნახო. შეიძლება შეცდომა დაუშვი, არადა როგორც წესი საკმაოდ ობიექტური ვარ და საღად ვაფასებ თუ რა მიმართულებით მიდის ბრძოლა. შეიძლება სათანადოდ ვერ შევაფასე მერაბის მიერ მიღებული ზიანი. ან იმას შემაცდინა, რომ მერაბს ვიცნობ, რომ ზოგი ჭრილობა მისთვის სერიოზული არ ყოფილა. მახსოვს, ფიქრობდი, რომ პირველი და მეორე რაუნდი ჩვენ წამოვიღეთ. ფიქრობდი, რომ მესამე ახლო რაუნდი იყო. მესმის, რომ სახლიდან ბრძოლას სხვანაირი პერსპექტივიდან უყურებ. ეს მაყურებლის პრეროგატივაა. ადამიანებს აქვს უფლება თავიანთი აზრი იქონიონ. თუ რამე შემეშალა, ან რამე არასწორად გავაკეთე, გამოვასწორებ, მაგრამ მახსოვს, ვიაზრებდი, რომ რაუნდები ახლო იყო. ვინც ის იქნებ, იმ მომენტში მართლაც შემეშალა. არ ვარ დარწმუნებული. MMA ფანების აზრი ცვალებადია. შეგიძლიათ იფიქროთ, რომ მსოფლიოში ყველაზე ცუდი მწვრთნელი ვარ. არაა პრობლემა. გუშინ მაგარი ვიყავი, დღეს აღარ ვარ. ხვალ შეიძლება ისევ მაგარი ვიყო, ან არ ვიყო. ყველა საზრს პატივს ვცემ. პიოტრი იანთან რევანში მიმართ არასათანადო სერიოზულ მიდგომაზე. პიოტრი იანის და მისი გუნდის მიმართ უპატივცემლობა იქნებოდა თქვა, რომ მას სათანადო საფრთხეთ არ უყურებდით. მუშაობა გავწიეთ, მისთვის მოვემზადეთ და ეს მომზადება ძალიან რთული იყო. არ ვიცი, შეიძლება ვიღაცას ეგრე მოეჩვენა, მაგრამ როგორც მწვრთნელმა შემიძლია ვთქვა, პიოტრი იანისთვის ზემოდან არავის არ შეუხედავთ. მერაბი არ არის ადამიანი, რომელიც სხვებს არასერიოზულად ეკიდება. მე არ ვარ მწვრთნელი, რომელიც სხვებს არასერიოზულად ეკიდება. ბრძოლიდან გამოტანილი გაკვეთილებზე. ვფიქრობ, რომ ამ ბრძოლიდან გარკვეული გაკვეთილები ნამდვილად ვისწავლეთ. ვფიქრობ, რომ ამ ყველაფრიდან ბევრი რამის სწავლა შეიძლება. თუ სიდიადეს მოპოვებას გაბედავ, ზოგჯერ მიზანს ვერ მიაღწევ. ამ კაცმა სწორედ ეს გააკეთა, მჯერა რომ ტიტულს დაიბრუნებს. ზოგჯერ რისკავ და თუ მერაბს კითხავთ, გააკეთებდა თუ არა იმავეს მეორედ, მჯერა რომ გააკეთებდა.
ისეთი ადამიანია, კედელსაც გაივლის. შეცვლიან თუ არა ბრძოლისთვის მომზადების პროცესს, მაგალითად 5 რაუნდიან სპარინგებს ჩხობის დღეს. არა, ვფიქრობ, რომ დიდად არაფერი საჭიროებს კორექციას ან სხვანაირად გაკეთებას იმაში, თუ როგორ ვუდგებით პროცესს. გრძელი წელი იყო და თავისი როლი ბევრმა რამე ითამაშა. ეს პიოტრის საღამო იყო, ჩვენ კი ცუდი ღამე. სულ ესაა. დაუბრუნდებით და ყველაფერს გამოვასწორებთ. დღეისთვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, გთხოვთ დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რათა არხს დაეხმაროთ განვითარებაში. ავიდეთ 1000 ლაიქზე. მადლობა.